დღიდან კვლავ ეთერში ვართ. 5 ივნისი გარემოს დაცვის მსოფლიო დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით ჯვრის მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხალისეობრივი პლატფორმა ტყის მეგობრის ფარგლებში დასუფთავების მასშტაბური აქცია გაიმართა. მასში მონაწილეობა სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებმა, კერძო სექტორის წარმომადგენლებმა და მოხალისეებმა მიიღეს. ჯვრის მონასტრის ფერდობზე სიმბოლურად წიწვოვანი სახეობის 5 ცალი ნერგიც დაირგო. პროექტის ტყის მეგობარი ფარგლებში ჯვრის მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე 31 ჰექტარი ფართობისთვის ტყის გაშენების პროექტი მომზადდა. ახალი ტყე საზოგადოებისა და კერძო სექტორის ჩართულობით შეიქმნება. დღეს ჩვენ მოხალისეებთან ერთად, ტყის მეგობრებთან ერთად დავასუფთავეთ ჯვრის მიმდებარე ფერდობი, რომელიც ტყის მეგობრის ტყის საპროექტო ტერიტორიაა და აქ უკვე შემოდგომიდან დაიწყება მერგების დარგვის სამუშაოები და იმედი გვაქვს, რომ გაცილებით მეტი მხარდაჭერი, გაცილებით მეტი მოხალისე და ტყის მეგობარი გვეყოლება მომავალში. დღეს არის გარემოს დაცვის მსოფლიო დღე და ჩემ მეგობართან ერთად პორტალ ტყის მეგობრის დახმარებით მოვედი როგორც მოხალისე, შევუდექით ყველა ერთად დასუფთავებას და ვფიქრობ, რომ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვან დღეს მონაწილეობა, რომელიც მხოლოდ დღეს არ უნდა აღინიშნებოდეს და ყოველდღე უნდა აღნიშნავდეთ და უფრთხილდებოდეთ პლანეტას, რომელიც ესე უპირობოდ გჩუქნის ყველაფერს. ვისურვებდი კიდევ უფრო მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს და იყოს ამ დღეს ჩვენთან ერთად და არა მარტო დღეს. გარემოს დაცვის მსოფლიო დღე 1973 წლიდან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით იმართება. ეს თარიღი წლის განმავლობაში არსებულ ერთ-ერთ აქტუალურ გარემოს დაცვის საკითხს ეძღვნება. 2025 წლის გარემოს დაცვის მსოფლიო დღის მთავარი გზავნილია დაამარცხე პლასტმასით დაბინძურება. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ უფრო ვრცლად ამ თემაზე. ეროვნული სადღეო სააგენტოს უფროსის მოადგილე დავით დამენია გახლავთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა თქვენ. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მინდა ვისარგებლო შესაძლებლობით და ყველა გარემოს დამცველს მივულოცო დღევანდელი დღე. კიდევ ერთხელ რომ აღნიშნოთ, რა არის ამ დღის მიზანი, რის შეხსენება გიწევთ ყოველ წელს გარემოს დამცველებს საზოგადოებისთვის ამ დღის აღნიშვნით? პრინციპში ძალიან მარტივია ამაზე პასუხი, რომ ყოველწლიური კამპანიების მიზანი საბოლოო ჯამში არის ის, რომ გავითავსოთ, რომ ეს გარემო არის ყველასი და მაქსიმალურად სჭირდება მოფრთხილება ამ გარემოს. იგივე თუნდაც წლევანდელი დევიზი და მოწოდება, რაც არის გარემოს დაცვის მსოფლიო დღის, იგივე პლასმასთან მიმართებით, თუნდაც ამ დასუფთავების აქციამაც გვაჩვენა პრაქტიკული მაგალითი, რომ ძირითადი დანაგვიანების წყარო, თუნდაც იგივე გზის განაპირა ტერიტორიებზე არის ისევ პლასმასი. და საბოლოო ჯამში ამას ძალიან ცუდ შედეგებად მივყავართ, მაგრამ აქვე უნდა ვთქვა, რომ ტენდენცია უფრო და უფრო მცირდება და საბოლოო ჯამში ამ კამპანიებს ძალიან კარგი გავლენა აქვს მოსახლეობის აღქმადობას. პლასმასის დაბინძურებაზე მინდა უფრო მეტი აქცენტი გავაკეთოთ. ეს ზოგადად გლობალური პრობლემაა და საქართველოში რამდენად არის პრობლემური ეს მიმართულება, კონკრეტულად პლასმასით დაბინძურება? რა თქმა უნდა, ეს გლობალური პრობლემაა და არ არის მხოლოდ საქართველოში არსებული პრობლემა. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ რაც უფრო იზრდება ინდუსტრია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, უფრო მეტი ნარჩენი გამომუშავდება და ხშირ შემთხვევაში ეს არის პლასმასი. საქართველოს ტყეებში ბუნებრივია გვხვდება ბევრი სახის ნარჩენი, მაგრამ მათ შორის არის პლასმასი უმრავლესობა, რაც თავის მხრივ წარმოშობს მთელ რიგ საფრთხეებს, როგორც ეკოლოგიური თვალსაზრისით, ასევე აჩენს ხანძრის საფრთხეებსაც მათ შორის. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოვუწოდეთ მოსახლეობას, რომ ტყეში დაიცვან შესაბამისი წესები და რა თქმა უნდა, თუკი მრავალჯერადი ჯურჯელით და ნივთებით ვისარგებლოთ, ეს გაცილებით უფრო უკეთესი არის. ტყეში განსაკუთრებით აქტუალურია ეს საკითხი, პლასმასით ნარჩენების დატოვება და დაბინძურება. სად გვხვდება ყველაზე დიდი რაოდენობით ეს ნარჩენები? დიახ, რა თქმა უნდა, ტყეში განსაკუთრებით აქტუალურია ეს თემა, რაც შეეხება სად გვხვდება, ძირითადად არის გზის პირას არსებული სივრცეები და ისეთი სივრცეები, რომლებიც ტყეში გამოიყენება საპიკნიკეებად, ეგრეთ წოდებული, სადაც მოსახლეობის მასებს აქვს დიდი ოდენობით გადაადგილების საშუალება, დიდი ოდენობით მოსახლეობა გადაადგილდება ამ თუ იმ ტერიტორიაზე, ექსკურსიები იგეგმება, პიკნიკებზე გადის მოსახლეობა და ასე შემდეგ. აი ამ ადგილებში არის უფრო მეტად აკუმულირებული. გვქონდა წლების წინ შემთხვევები, როცა ეგრეთ წოდებულ სალაშქრო ბილიკებზეც იყო ნარჩენები, თუმცა წლების განმავლობაში მოლაშქრეთა კულტურა განვითარდა საქართველოში და აქ უკვე აღარ გვხვდება ამდენი ნარჩენი ადგილებზე და მოლაშქრეებიც მათ შორის ზრუნავენ იმაზე, რომ ეს ტერიტორია გაწმენდილი იყოს, თუ კი იქ ადგილზე დახვდათ ნარჩენი, მოაქვთ ბუნებრივია უკვე ქვემოთ და ყრია ნაგაზ საყრელებში.
რამდენადაც ჩემთვის ცნობილია მინიშნებები და გარკვეული რეკომენდაციები არის ხომ განთავსებული ამ ტერიტორიაზე რომ არ უნდა დატოვონ ეს ნარჩენი აი სად ხდება რა მანძილზე არის ესეთი მინიშნებები რა წერია იქ და ამას რამდენად აქცევენ ყურადღებას ანუ ცნობიერების მიმართულებით რა არის თქვენი როლი ცნობიერების მიმართულებით უნდა აღვნიშნო პირველ რიგში თქვენი როგორც მედიის როლი, რაშიც ყოველწლიურად აქტიურად გვეხმარებით და მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის. მოსახლეობასთან გვაქვს აქტიური კომუნიკაცია როგორც მედიის, ასევე სოციალური მედიის და სხვა პლატფორმების გამოყენებით, ასევე გვაქვს პირდაპირ კომუნიკაცია, ვინაიდან ჩვენი სააგენტო, ეროვნული სატყეო სააგენტო გავრცელებულია მთლიან საქართველოს ტერიტორიაზე, ყველა რეგიონში ფაქტობრივად და ჩვენ გვყავს ადგილობრივი წარმომადგენლები, რომლებიც გადაადგილდებიან ტყეში, მოქალაქეებს მოუწოდებენ კიდეც წესების დაცვას და ასწავლიან კიდეც წესების დაცვას. ამავდროულად გვაქვს საინფორმაციო ბანერები, რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ თქვენს სიტყვაში და ეს საინფორმაციო ბანერები ძირითადად განთავსებულია ისეთ ადგილებში, სადაც მასობრივად ხდება მოქალაქეების გადაადგილება. ასევე საინფორმაციო ბანერები მოიცავს არა მხოლოდ ნარჩენებთან დაკავშირებით, არამედ სახანძრო უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებით ინფორმაციას. ასევე წელს მაგალითად გეგმავთ რომ გქონდეს შესაბამისი QR კოდი, სადაც უკვე გადადიან და შესაბამის წესებს ადგილზე ტელეფონითაც კი გაიცნობიან ჩვენი თანამოქალაქეები. შეიძლება ერთ-ერთი ეფექტური მეთოდი იმის რომ მოქალაქეებმა არ დაარღვიონ წესი არის ჯარიმები, თუმცა ალბათ ძალიან რთულია ტყეში განსაზღვრო ვინ დააყრის ამ ნარჩენებს, რომ შემდეგ მოხდეს მათი დაჯერიმება. არ ვიცი, რაიმე ამ მიმართულებით თუ არის გარკვეული სანქციები დაწესებული და ან როგორ შეიძლება რომ ეს გაკეთდეს. დიახ, რა თქმა უნდა, ჯარიმები ამ მიმართულებით გამკაცრებულია ბოლო წლების განმავლობაში და მას აქვს ბუნებრივი მსუსხავი ეფექტი, რომლითაც მოქალაქეებზე გავლენას ახდენს კანონი ბუნებრივია. როგორ ხდება მონიტორინგის ჯგუფი დადის თუ აი როგორ? იდენტიფიცირება რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ მონიტორინგის ჯგუფები დადიან არა მხოლოდ ეროვნული სატყეო სააგენტოსი, არამედ დაცული ტერიტორიების შემთხვევაში დაცული ტერიტორიების რეინჯერები გადაადგილდებიან და ასევე გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტიც არის ჩართული ამ მონიტორინგში. და ყოველწლიურად განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე, როცა ჰაერის ტემპერატურა იმატებს და ხანძრის საშიშროება უფრო მეტი არის, ეროვნული სატყეო სააგენტო დამატებით იმატებს ადამიანებს, რომლებიც გადაადგილდებიან ტყეში, მოქალაქეებს აკონტროლებენ იმ მხრივ, რომ სახანძრო უსაფრთხოების წესები დაიცვან და ეს ბუნებრივია, მათ შორის მოიცავს ნარჩენების განთავსების კონტროლსაც. ეს უნდა შეესწრონ ფაქტს მონიტორინგის ჯგუფის წევრები, რომ დაჯარიმება მოხდეს თუ როგორ ხდება ეს პროცესი. რა თქმა უნდა, თუ შეესწრება ბუნებრივია, ხდება უკვე პრევენცია და აღკვეთა, ასევე გვაქვს ფოტოხაფანგები და სხვა ტექნიკური საშუალებები, იგივე დრონების გამოყენებაც ხდება სახელმწიფო ტყეში და ეს კონტროლის მექანიზმები, ტექნოლოგიური მექანიზმები გვაძლევს საშუალებას, რომ მაქსიმალურად გავაკონტროლოთ ჩვენს მართვას დაქვემდებარებული ტერიტორია. რამდენია ჯარიმის ოდენობა? ჯარიმის ოდენობა შეიძლება იყოს 500 ლარიდან 2000 ლარამდე, გააჩნია ზიანს, შესაძლოა თეორიულად უკვე ხანძარი გამოიწვია და ამ ხანძარმა მერე უკვე განსაკუთრებული ზიანი მიაყენა გარემოს სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობაც დადგეს. თქვენ აღნიშნეთ საფრთხეებზე, არაერთხელ პლასმასის შემთხვევაში მინდა გკითხოთ, რა არის ის მთავარი საფრთხე, რაცაც პლასმასის ნარჩენები აყენებს გარემოს. ხანძარი ახსენეთ, ან მზისგან შეიძლება ალდეს ეს ნარჩენები, ხო? ალბათ მზისგან ნაკვერჩხალი იქოკოცონი თუ კი არის დანთებული და პლასმასზე გადავა, ბუნებრივი აალება უფრო სწრაფად ხდება. რაც დამატებით რისკებს ქმნის ბუნებრივად ჩვენ გვაქვს ხშირი შემთხვევები, როცა გონიათ ხოლმე რომ კოცონი დანთებული ქონათ, მე წყალი დაასხეს, ჩაქრა პლასმასის ბოთლებს ზემოთ დააყრიან ან რაღაცა და მე რეალურად ღვივდება და გადადის ხანძარში. თუმცა ჩვენი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და მის სისტემაში შემოვალი უწყებები ყოველწლიურად საინფორმაციო კამპანიებს რო ვატარებთ, თუნდაც წელს მქონდა არა მხოლოდ სატყეო სააგენტოს, არამედ დაცული ტერიტორიების სააგენტოს, გარემოს დაცვის ინფორმაციისა და განათლების ცენტრს და გარემოს ეროვნულ სააგენტოსაც ჰქონდა მთელი რიგი ღონისძიებები დაგეგმილი და ასე ვთქვათ ჩატარდა ეს ღონისძიებები, სადაც მოსახლეობას, განსაკუთრებით ჩვენს ახალგაზრდებს მოუწოდეთ გარემოს დაცვისკენ და ვასწავლით შესაბამის წესებს ბუნებრივი. რამდენად იცვლება ვითარება წლიდან წლამდე? არის თვალსაჩინოდ გაუმჯობესებული ამ მხრივ სიტუაცია? ცალსახად გაუმჯობესება გვაქვს, განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში, რომელიც უფრო
ალბათ ერთგვარად ასწავლიან კიდეც ძველთაობას, ხო? კი, უფრო მტკივნეულად აღიქვამენ გარემოსდაცვის თემებს და იგივე ტყის მეგობრის მოხალისეობრივი პლატფორმა რაც გვაქვს, მან გაცილებით მეტი არის პროცენტული მაჩვენებელი ახალგაზრდების, რომლებიც რეგისტრირდებიან. ახლა პლატფორმაზეც მინდა გკითხოთ, აი რას გულისხმობს ეს პლატფორმა? ტყის მეგობარი არის მოხალისეობრივი პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი მოქალაქეების ჩართულობას ტყის მოვლა აღდგენის ღონისძიებებში. და აქ იგულისხმება არა მხოლოდ ფიზიკური პირები და ახალგაზრდობა, არამედ ასევე კერძო სექტორიც. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან გაიზარდა კერძო სექტორის გარემოსდაცვის პასუხისმგებლობები, რის ფარგლებშიც ისინი აქტიურად ცდილობენ გარემოსდაცვასთან მიმართებით რაღაცა მთელი ღონისძიებებში მიიღონ მონაწილეობა. გვაქვს პოზიტიური გამოცდილება, რამდენიმე მსხვილი კომპანია უკვე ჩაერთო ტყის მეგობრის პროექტის ფარგლებში და გახდა ჩვენი მოხალისე. ამავდროულად მათ აქვს შესაძლებლობა რომ ამ პროექტის ფარგლებში დაფინანსებაც გამოყონ და დონაცია განახორციელონ ჩვენი ვებგვერდის გამოყენებით და ეს დონაცია კონკრეტულად გამოყენებული იქნება მათ შორის მოვლა აღდგენის ღონისძიებებისთვის, რა თქმა უნდა. არ მინდა რომ ვახსენოთ კონკრეტული კომპანიები, მაგრამ ეს კომპანიები კავშირშია გარემოსდაცვასთან? არ არის მათი პირდაპირ ვალდებულება გარემოსდაცვაზე ზრუნვა ბუნებრივია, მაგრამ მაღალი გარემოსდაცვა. ანუ მათი პროდუქტის წარმოება თუ არის კავშირში, ეს არის კავშირში, მინდა ვთქვა და ეს კიდევ უფრო კარგი ამბავია, ვინაიდან მსგავსი კომპანიები გრძნობენ მათ პასუხისმგებლობას გარემოსთან მიმართებით და აქტიურად არიან ჩართულები. ამავდროულად მინდა ამ ჯვრის მოვლა აღდგენის პროექტთან დაკავშირებით გითხრათ, რომ აქ გვაქვს გამოყოფილი 140-მდე ნაკვეთი, ჯამური ფართობი თქვენ უკვე ახსენეთ, რომ არის 31 ჰექტარი და ამ ნაკვეთებზე კომპანიებს აქვს შესაძლებლობა, რომ კონკრეტულ ნაკვეთს დაერქვას ესე ვთქვათ მათი სახელი და დაერქვა რომ ეს არის მათი მიერ აღდგენილი ტყის ეს კონკრეტული მონაკვეთი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. თქვენ. დავით დამენია იყო ჩვენი სტუმარი, ეროვნული სადღეღო სააგენტოს უფროსის მოადგილე. ვსაუბრობდით გარემოსდაცვის მსოფლიო დღეზე, რომელიც დღეს 5 ივნისს აღენიშნება.